შენ ლექსი. სოფლის წიაღში ქეიფს გავუმოჯოს ბიჭებო. აუმარჯო, ეს ჩვენი მიმტანი სად არის ერთი რომელიც გვემსახურება? აა ბატონო, გამაგვიანდა პატარა. მობრძანდით, მობრძანდით, ღვინო გვინდა. ბოდიში ბიჭებო, ბოდიში. შენ გეიხარი, შენ გენაცვალე. აქანე მოვალ, სულ აქ მოვალ საქეიფო, დაწი. ეს არის ნატურალური კულას წვენია, კულა. თქვენთან მომსახურება რა გის უკაცრავად? თან შოუსი აგერ. უპროცენტოა. უპროცენტოა? უპროცენტო არის კი ბატონო. აჰა, მე ძალიან მომეწონა. ჩაი, ჩაი. თქვენი რესტორანი მომეწონა, ძალიან მომეწონა და დაუტოვე ჩაი რაღაც დაუტოვე რაღაც სისხვილია მაინც. ოფჩა. სისხვილია მაინც რაღაც. რესტორანი ოფჩა. პირველი ოფჩა. გაიხარეთ, გაიხარეთ. შეგერგოთ ბიჭებო. მე კაცმა რა ბრმარი გაგვიწყო, შეხედეთ აგერ და აგერ ძმაო მომსახურეობისთვის. როგორ გეკადრებათ, აცო როგორ გამომართეთ. მიდი, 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 შენ გეკუთვნის მაგი, გეკუთვნის. აგერ წადე უკვე. ასე თუ გვუხარდებოდა ახანე, იმიტომ სულ აქანე ვივლი აწიმე. გავაგზავნოთ, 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 ჩამოვასხა. მოდი ბიჭებო, ჩვენი სოფლის ჩვენებას გაუმარჯოს ძმაო. სადაც მოღჭრი თავს. გავსდირ ვართ. დაგვისროლია ის არის. არც ის არის ქონდა დამშვილდი, მაგრამ მაინც ლექსში ხოა ნათქვამი ძმაო. აი ჩვენ სოფელს ო უკვე გარმოყვა სიმონ ლექსი. ჩვენს კუთხე კუნჯულს. შეხედე, რო გეიხედავ ძმაო ბუნებას. რამხელა ნახნავებია. ვინ დახნა, თოხი არ ქონდა სამშობლო თოხი. რამხელა ის ვაფშე. აგერ საფერფლები გაუმარჯოს. ო შენ გეიხარე, ზის ვაფერფლებდი? საფერფლი აგერ საფერფლი. ზის ვაფერფლებდი, სად იყო ამდენ ხანი საფერფლი? ბუნებაში ვზივარ. ეს ღვინო იქედან მოწურულია ბიჭებო. ეცა საიყო მე? ჩემი ფეხებში გავლილი მტევნებია ბიჭებო. მოდით იმ მტევნებს გაუმარჯოს, რომელსაც ეხლა ჩვენ მივირთვებთ და ასე ვეხუტებით. არა ძმაო, მომსახურეობა შეხედე ყოველ და წამივიდია ჩემი ძმა ერთი ჯიქა. დალევაზე გვივსებს და რაღაც. ჩემი ძმა, ყველა ქართველები ვართ და ყველანი ვართ. კი გარმოყვა. ბიჭო. უფროსთან თუ რამე პრეტენზია იქნება ძმაო, ჩვენ ვართ დადო ჩაი. გეიხარე. აუ რა ფერი არ მოგვევინა. არა, ერთი შენი უფროს დამიზეხი ჩემი ძმა. გასულია აგერ და მოვა მალე. ვერ დეგეწია მანქანით? მერა. რას იზამ? ჩავასწრებ. დაგვილიე ერთი ჯიქა რა. მოდი ერთი შენს დაგვილიე, ჩემი გაიგასი. აგერ ამნაირი ტკბილი მწვადი ძმაო. მეორეს მე ვიტან და დავბრუნდები. ლექი, მე იტანე მეორე. გამეიღე ამნაირი ტკბილი მწვადი ძმაო და რბილი ხორცი. ჯერ არ იქნება არცად, არც ერთ რესტორანში ჭამე ბრატ. არ ჭამე ბრატ. რა სწრაფი მივდანია, ბიჭო, ხო ვერ სუფრა ვერ დავაკავეთ. ხოსა მახსოვროთ და ჭიქას ავიღებ დავადღენგრძელებ, ვინც სიყვარულში დატანჯულია, მას გაუმარჯოს ვისი გულშია წმინდა სპეტაკი სიყვარულია. მოდი ბიჭებო, ჩვენ ვა შენ გენაცვალე, ა ბიჭო, ასე სიყვარული ძმაო, ასე ერთობით. უკვე ქეიფში ვართ. ასე გაგ თქვენ გენაცვალეთ, რა შენდით ბიჭებო, რა შენდით? რა შენდა თქვენი ოჯახი? რა შენდა კი არა, DX ჯერ ოჯახი. ძმაო არა და ასე ნუ იქნებოდა, თქვენი საქმე რაღაც ამოგღავარდა. რა მეგონა, ორივეს თუ გახსნიდით. მიდი შეჩემა ერთი სამი ლიტრი აიღვინო, უთხარ ამჟროლია ღვინო. რა, იგი უფრო შენ რომ მებულია აი, არა, ბოლოში იყო გიო ლექი. გადაასხი იგი რა უძრო. ჩაასხი იმან. მოდი ერთი შენც დაგვილიე. ვიდეო გადამღებ. მოდი ამ ნანგრეული წყლით. ბიჭებო, თქვენ სადაური ხალხი ხართ ისე? დავინტერესდით. სადაც შობი ვარ. ქუთაისლები ვართ, ძმაო, კოლხაში. სადაც შობი ვართ, გავძირ ვარ. დამისროლია ის არის გიორგი შეხედე ამ ჯიქრამ სად გადადგინდა ჩაბანი. ბოლოში? სათვალერი. კაცია. ვისაც არ უყვარს სოფელი ოფჩა, მისი ამბავი გათავდა მორჩა. მოვაჯახუნე და მერე მორჩა კაცო. აი დავამთავრე მე სამუშაო საათები და მოდი ბიჭებო შემოგიერთდებით და მუსიკა, მუსიკა გვაქვს? მუსიკა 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 ესე რა არა ყოდობი რა ვერ გეიღვიძ. რა და იგე მინდა რომ დავაკლებ არ გო იქნება წასვლის სადღეზელო მე ვიფიქროთ. აბა მოდი ერთი სიმღერითაც ძმაო. ვინ რა გვარგო? სიმღერითაც ერთი ხომ არ შემომზახოთ. ბუნება კი არა შებიჭაბე რა ზურა მგონა. იდრის ფერია სოფელი. თანდათან უფრო მიგდებაო. არის ჩვენი სიცოცხლე. ჭიტი გაგვიფრინდება. ყველას ბიჭებო. რა არის ჩვენი სიცოცხლე? ჭიმი გაგვიფრინდება. მე დასახლაზე ოდესაც ეს სუფრა ამოფრინდება.. იმასაც მოკლედულია, ვინც გრძლად ეგონა იარა. თოფს ჟანგი შეჯამს მიწა, კაცის გულს არ დიარა. მოვა სიკვდილი უშინო, სამში აკვრის იარა. რა სავიღები ქვეყნა. ჯიბეში არაფერი გვაქვს. ერთი ცხალი ბიჭებო გინდა? აქედან ისე არ წევიდეთ რო არ მისეღოთ ერთი აჯარულება ეს. არ მინდა ახლა აჭარულ. ნანაი ნანანა ნანაი ნანანა ნანაი ნანაი წამოხდი ბიჭო ესე ნანაი ნა დალევ შენ ერთ ჭიქას და მერე. მოდი ბიჭებო, მე მინდა ერთი ლამაზ საგრძელო შემოვსვა. შემოვსვა. შემოსვა რა ეგ გამგებელია? აქედან ძმაო რო არ გადმოგვეხია და ცოტა 1 კილომეტრი გვერა იქეთ აჯამეთის ტყე იყო, ხო იგე? აჯამეთის ტყეში ძმაო. ჩვენი ძველი წინაპრები, ჩვენი ხარება და ჩვენი გოგია ჯიბუტი იყო გაზრდილი. თუ ხარება ჯიბუტი იყო. ლექი ქონა ხო? მოდი ბიჭებო, მაგელი სიმღერას გაუმარჯოს და შემოვძახოთ ახ ერთი სიმღერა. ხარება და გოგია. ე პისტოლეტი გაგლია? რომელი მხარე ობჩა. კიდე ამესამებოდი. ე ცეკვა. გაგვიმარჯოს ბრატ, გაგვიმარჯოს. ცეკვა ერთი ახლა თუ გინდა ვიდეო მონტაჟი დამთავრდეს. ნანაი ნანაი და ჯინგველოი ნანაი და თეთრი გაბა. მოცხოთ გადავრიოთ ხალხი. ე მიდი დროზე არ არაბეთ ლომის მადლი თანზე აგეს ხაზრგინაო ქართლ რა ხმა აქვს შენ იცი ცეკვა, მიდი ცეკვა. ზვიადი მომისმინე ჩვენ სუფრას ვის ემსახურება ის ყოველთვის ცეკვავს. თავისთავად თამადა. მოდი მიმტანს გაუმარჯოს მაო, ვინც გაგვიშალა ეს მაგიდა დღეს. ზვიადის თამადობით ასათიანს. გაგიმარჯობთ ბიჭებო, გაგიმარჯობთ. თქვენი სუფრის წევრი რატომ ჩამთვალეთ, მაო ვარ და ალბათ ვიქნები. რამდენი შავი ახლა დღეს მაო? სულ ასე ბრატ, ასე გემუშავებს. 21 მანათი ვიშოვე დღეს და მოდი ძმაო, 21 ყოველი მანათი დღე ასეთი მქონოდეს. არ შეგხვედრია რამდენი ჩემმა თავა თანხის წაბრულება ლაშა შენ რატო მე გეცინება თავი. რატო გეცინება? ისე მაოცი ლარის პურვანო ამას სადაც დავხარჯავს, მაო, მაგი მე. მომისმინე მიდი ახლა მოსτα ხაჭაპური და წვადი მოგვივა და რაღაცა მეიტანე ძმაო. პოვარი მყავს ფეხები ჩაკიდებული თონეში და ამოვა ახლავე. აჰა. გამოაცხრობა. მაგის მოსვლამდე რო ერთი ცეკვა შემოგთავაზო არა? ბიჭო, ცეკვა დოლი გახეთქია, დაგორებია იმას და იგიც მალე კაცურად მერე ცელოფნები მოგვიტანე, აქედან მივდივართ სასაფლაოზე. წევიღოთ ა პომალი რა. გაგებთ არაა პრობლემა. წევიღოთ პომალი თუ არა იმენა. თუ რამე დანაკლისია კიდე მოგცემთ ბრატ. აი მინუსებს აგინაზღაურებ. მე გამევიდა მეზობელი. მოდი ახლა ბიჭებო, ვინც დაგვინახა. ვის გეიარა, ვის გამეიარა, ყველამ კაი თვალი ჩემოხვიე და. შენ მურაბას არ გადაუღო სურათ. ვისაც უხარია ძმაო, ეს ჩვენი აგერ ჟღანაობა, ჩვენი ქეიფი, ჩვენი ერთობა, მომისმინე აგერ. გისმენ ბრატ. ვისაც ეს გათიშე და თავიდან უხარია. მოდი ყველა ეს ხალხი დავლოცოთ ძმაო.